ახალგაზრდა იურისტები კონტროლის პალატის წინააღმდეგ. Არასამთავრობო ორგანიზაცია ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიერ ქართული ფეხბურთის ქომაგის დაჯარიმებას უკანონობად აფასებს. ასოციაცია განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ ქართული ფეხბურთის ქომაგს კონტროლის პალატის მიერ ნახსენებ პერიოდში არც იურიდიული და არც ფიზიკური პირებისგან შემოწირულობა არ მიუღია. არ გამოუყენებია ფინანსური რესურსები საარჩევნო მიზნებისთვის, რაც მის მიერ წარმოდგენილი საბანკო ანგარიშების ამონაწერებიდანაც ჩანს. ორგანიზაციის ფინანსური ბრუნვა 30 მაისიდან 4 ივნისის ჩათვლით ნულისტული ტოლია. არასამთავრობო ორგანიზაციაში ფიქრობენ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ქართული ფეხბურთის ქომაგის მიმართ 5000 ლარიანი სანქციის დაკისრებასა და მისი ანგარიშების დაყადაღების შესახებ არსებულ კანონმდებლობას არ შეესაბამება. შეგახსენეთ, რომ 2012 წლის 2 ივნის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ქართული ფეხბურთის ქომაგი ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ შესრულებული გადარიცხვების გზით 200,000 დოლარის ოდენობით უკანონო შემოწირულობის მიღებისთვის სამართალდამრღვევ სუბიექტად ცნო.